თარგმანს უზრუნველყოფს სათარჯიმნო კომპანია NG Georgia. Პარასკევი დღეა და ის დროა წარმოგიდგინოთ ჩვენი კიდევ ერთი რეგულარული რუბრიკა, რომელსაც მინდა გითხრათ თავისი მაყურებლები და მიმდევრებიც გამოუჩნდნენ, ეს არის რუბრიკა ბიზნესი 360 გრადუსით და მას საკონსულტაციო კომპანია SAVI-სთან ერთად წარმოგიდგენთ. რუბრიკას წარმოგიდგენთ SAVI, თქვენი ბიზნეს კონსულტანტი და საინვესტიციო მრჩეველი. დღევანდელი თემითაც ვაგრძელებთ პროფესიული საწილე კაპიტალის სექტორზე საუბარს და დღევანდელი გადაცემის ძირითადი ფოკუსი გაკეთდება ვენჩურულ კაპიტალზე. კიდევ ერთხელ, ვენჩურული კაპიტალი ეს არის ფინანსური რესურსი, რომელსაც ინვესტორები აბანდებენ ახალ, სწრაფად მზარდ და ხშირად რისკიან კომპანიებში. შეიძლება სტარტაპებშიც ეს ინვესტიცია ინოვაციური იდეების განვითარებასთან ერთად ბიზნესის მასშტაბის ზრდას უწყობს ხელს. ვენჩურული კაპიტალი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია სტარტაპებისთვის, რადგან მათთვის ტრადიციული დაფინანსების მიღება რთულია. ანუ ვენჩურული კაპიტალი ასრულებს მნიშვნელოვან როლს ინოვაციური იდეების რეალიზაციაში და ეკონომიკური წინსვლის წახალისებაში და სწორედ ამიტომ ვენჩურული კაპიტალი ინოვაციებისა და ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელია გლობალურ დონეზე. 2024 წელს მსოფლიოში ვენჩურულ კაპიტალში თითქმის 340 მილიარდი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა. ქვეყნებს შორის შეერთებული შტატები ლიდერობს დაახლოებით 200 მილიარდამდე დოლარით, 190 მილიარდით უფრო დაზუსტებით გაინტერესებთ, რაც SAVI-ს ანალიტიკაში ამოვიკითხეთ 2024 წელს და მიუხედავად იმისა, რომ ვენჩურული კაპიტალი საქართველოში ჯერ კიდევ განვითარების საწყის ეტაპზეა, ინტერესის ზრდა შეიმჩნევა Rise Research-ის მონაცემებით 2023 წელს საქართველოში ვენჩურულ კაპიტალში უკვე 21.5 მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა. ვენჩურული კაპიტალის ეკოსისტემის განვითარება საქართველოში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან მოგახსენეთ, ის ხელს უწყობს ინოვაციური იდეების კომერციალიზაციას, ტექნოლოგიური სტარტაპების შექმნას და ახალგაზრდებისთვის ახალი ეკონომიკური შესაძლებლობების გაჩენას. ბოდიში გრძელი შესწავლისთვის, ყველაფერი დაანჩენისთვის ჩვენთან ერთად არის საკონსულტაციო კომპანია SAVI-ს მმართველი პარტნიორი მარიამ ქოიავა, რომელსაც მივესალმები. გამარჯობა გიორგი. დილამშვიდობისა მარიამ. სწორედ მარიამი გაგვაცნობს სულ რამდენიმე წამში სტუმარს, მაგრამ მე მაინც მასთან მაქვს პირველი კითხვა. რატომ გავამახვილეთ დღესაც ყურადღება ვენჩურული კაპიტალის ფონდებზე და ზოგადად რატო აკეთებს აქცენტირებას SAVI და BMG-ც ამ მიმართულებაზე? რატომ არის ის მნიშვნელოვანი ეკონომიკისთვის? პირველ რიგში მივესალმები ჩვენ საქმიან მაყურებელს. ვენჩურული კაპიტალის ფონდების თემატიკის წამოწევა კავშირში არის მთელი ივლისის განმავლობაში და ასევე სექტემბერშიც გავაგრძელებთ, აქვე დავანონსებ, რაზეც ვსაუბრობთ, ეს არის პროფესიული საწილე კაპიტალის ინდუსტრია, როგორც ასეთი. ამ ინდუსტრიაში ბევრი სხვადასხვა მოთამაშეა და თითოეულ მოთამაშეს თავისი როლი აქვს და კონკრეტულ დროს და კონკრეტული ბიზნესის მხარდასაჭერად არიან წარმოდგენილები. ვენჩურული კაპიტალის სწორად აღნიშნე არის სწორედ ინოვაციური, სწრაფად მასშტაბირების პოტენციალისა და განსხვავებული დავარქვათ სექტორებისთვის შექმნილი ინსტრუმენტი, რომლის მთავარი არსიც არის დაეხმაროს არამხოლოდ ფულად ინვესტირებით, არამედ ბევრი სხვა სიკეთით, რასაც ვენჩურულ კაპიტალს შეიძლება მოჰქონდეს ზოგადად კომპანიისთვის და ინდუსტრიისთვის, იმისათვის, რომ იმ დამფუძნებლებმა და იმ იდეით აღტკინებულმა გუნდმა, რატომაც მიმართა ვენჩურული კაპიტალის ფონდს მიაღწიოს წარმატება სწრაფად. იმიტომ რომ განსხვავებით კერძო კაპიტალის ფონდებისგან, რომელიც ჩვენ წინა გადაცემაში დავინახეთ, რამდენად ასევე შეიძლება სარისკო იყოს და იღებენ კარგ უკვე კომპანიებს იმისათვის, რომ საუკეთესოდ აქციონ, ვენჩურული კაპიტალი კიდევ რამდენიმე ნაბიჯით ადრე შედის ხოლმე ბიზნესში, ანუ პრინციპში იდეის პროტოტიპის ტესტირებასა და დამფუძნებელში დებს დიდ ნდობას, ამიტომ რისკები კიდევ უფრო მაღალია. ამჯერად კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში ჩვენთან კარგად იყოს წარმოდგენილი და სწორედ ამას გავშლით დღეს ჩვენ სტუმართან ერთად, რომელიც ამ სექტორის ერთ-ერთ წარმატებულ კომპანიას წარმოადგენს არა მხოლოდ საქართველოში, არამედ გლობალურად. კი ბატონო. გვითხარი ორი სიტყვით სტუმრის და Sturgeon Capital-ის შესახებ და მე მგონი რობინის ხაზზეა და უკვე უნდა დავიწყოთ მასთან საუბარი. ჩვენი სტუმარი დღეს არის რობინ ბატლერი, რობინი წარმოადგენს Sturgeon Capital-ის პარტნიორს. მივესალმებით რობინს. გამარჯობა რობინ. სალამი მარიამ. სასიამოვნოა დილა ადრიან ლონდონიდან თქვენი ნახვა. მადლობა რომ შემოგვიერთდით.
დილამშვიდობის, ჩემთვისაც სასიამოვნოა თქვენი ნახვა. რობინ, დავიწყოთ Stargen Capital-ით. გვიანბეთ მეტი თუ რა არის Stargen-ი, სად მუშაობთ, ამ ეტაპზე რომელი ქვეყნებით ხართ ყველაზე მეტად დაინტერესებული? რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Stargen Capital არის ლონდონში დაფუძნებული საინვესტიციო ფონდი, რომელიც კონცენტრირდება კერძო სექტორში ინვესტიციებზე, განვითარებად ბაზრებზე. მე ხელმძღვანელობ ადრეული ეტაპის ვენჩურული კაპიტალის მიმართულებას და ჩვენ ვამახვილებთ ყურადღებას რეგიონზე, რომელსაც უწოდებთ განვითარებად ზონებს. ესენია ცენტრალური აზია, კავკასია, სამხრეთ აზია, ძირითადად ბანგლადეში, პაკისტანი და ინდოეთი. ეს რეგიონი მოიცავს დაახლოებით 9 მილიარდ ადამიანს და ტრილიონ 400 მილიარდი ამერიკული დოლარის მთლიან შიდა პროდუქტს. აქვს ინტერნეტის და სმარტფონების გავრცელების მაღალი დონე. მოსახლეობის საშუალო ასაკი 23-დან 28 წლამდეა, მაგრამ შედარებით დაბალი დონეა ტექნოლოგიის ათვისების, ჩვენ ტიპის კომპანიების და კერძო კაპიტალის მხრივ. ჩვენი ბიზნესის ძირითადი არსი არის ის, რომ ამ ქვეყნების განვითარების პროცესში ხდება გადასვლა ოფლაინიდან ონლაინზე, რაც მნიშვნელოვან ღირებულებას ქმნის როგორც ქვეყნისთვის და ეკონომიკისთვის, ასევე საზოგადოებისთვის, რომელშიც ჩვენ ვახორციელებთ ინვესტიციებს. საოცარია, მადლობა რომ მეტი მოგვიყევით Stargen-ის შესახებ. ცხადია თქვენ გამორჩეულ საქმეს აკეთებთ რეგიონისთვის. მოდით უფრო მეტად შევეხოთ ქართულ კონტექსტს, ესე იგი თქვენ და Stargen-ი აქ ხართ უკვე გარკვეული ხანია. თქვენ უკვე წარმატებით განახორციელეთ ინვესტიცია არაერთ სტარტაპში. შეგიძლიათ თუ არა დაახასიათოთ და მეტი გვითხრათ ქართული კომპანიებისა და ქართული სტარტაპების მზაობის შესახებ. სცადონ მოიპოვონ ვენჩურული კაპიტალის დაფინანსება და ამ მზაობაში კარგი იქნებოდა შეეხოთ იმას თუ რა აკლიათ ქართულ კომპანიებს და ქართულ სტარტაპებს, როდესაც მიმართავენ ვენჩურული კაპიტალის ფონდებს, როგორიცაა Stargen Capital. ჩვენ აქამდე 3 ადრეული ეტაპის ინვესტიცია გავაკეთეთ საქართველოში, Phase-ში, Cargon-სა და Clip-ში. სულ დავაინვესტირეთ $3 მილიონ ოდნავ ნაკლები, რაც გვაქცევს ქვეყნის ყველაზე დიდ საერთაშორისო ინვესტორად. ახლა ცოტა იმის შესახებ თუ რა გამოწვევები და რა შესაძლებლობები არსებობს ქართული კომპანიებისთვის. ვფიქრობ, არსებობს გარკვეული სექტორები, სადაც ქართულ მეწარმეებს უპირატესობა აქვთ. სფეროები, როგორიცაა ფინანსური სერვისები, ლოგისტიკა, ასევე სფეროები, რომლებშიც ტრადიციული ეკონომიკის პარკლებში საქართველო ძალიან ძლიერი იყო მრავალი წლის განმავლობაში. თუ არა აწლეულების განმავლობაში. და მიზეზი რატომაც არის ეს მნიშვნელოვანი, არის ის, რომ საქართველო თავისთავად პატარა ქვეყანაა, 3,5 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და აქ ამ ზომის მოსახლეობის და ისეთი კომპანიების ზომის გათვალისწინებით, როგორიცაა საქართველოს ბანკი და TBC ბანკი, რთულია ვენჩურული მასშტაბის ბიზნესის შექმნა მხოლოდ საქართველოს ფარგლებში. და როდესაც ვამბობ ვენჩურულ მასშტაბს, ის საკმარისად დიდია იმისთვის, რომ ისეთმა ფონდებმა, როგორიცაა Stargen Capital, შევძლოთ საკუთარი ფონდების დაბრუნება. შესაძლოა გქონდეთ ძალიან კარგი ბიზნესი 5-10 მილიონი დოლარის შემოსავლით და ეს იქნებოდა ფანტასტიკური მიღწევა, მაგრამ კაპიტალის ღირებულება ისეთი ვენჩურული ინვესტორებისთვის, როგორც ჩვენ ვართ, მნიშვნელოვნად მაღალია. ჩვენ გვჭირდება მინიმუმ 50 მილიონი დოლარის შემოსავალი ჩვენს ვენჩურში. პირველივე დღიდან უნდა შეგეძლოთ რეგიონალურად თუ არა გლობალურად კონკურენცია და ეს მოითხოვს უნარების და გამოცდილების განსაკუთრებულ ნაკრებს. მოითხოვს იმ ბაზრის ცოდნას, რომელშიც მუშაობთ, მოითხოვს იმ პრობლემის გააზრებას, რომლის გადაჭრასაც ვცდილობთ და ბიზნეს მოდელისა და ტექნოლოგიის გაგებას, რომლის შექმნასაც ვცდილობთ ამის გასაკეთებლად. და ეს ასევე მოითხოვს გარკვეული ტიპის ინდივიდს, რომელიც მზადაა და შეუძლია ხელმძღვანელობის თავისთავზე აღება და შეფასება თუ რამდენად რთულია ამ მასშტაბის ბიზნესის შექმნა. ვფიქრობ, ერთ-ერთი გამოწვევა, რომელიც ამას უკავშირდება, არის ის, რომ თუ საქართველოს შეადარებთ ისეთ ბაზარს, როგორიცაა ესტონეთი, რომელიც ასევე პატარაა, განსხვავება ცხადია. ესტონეთში ხალხმა ნახა, როგორ ქმნიან სხვაების სტარტაპებს, რომლებიც ხდებიან გლობალური ბიზნესი. მათი უმრავლესობა მუშაობდა მსხვილ ორგანიზაციებში, იძენდა გამოცდილებას პროდუქტის განვითარებაში, მარკეტინგში, ოპერაციებში და სხვა მიმართულებით, ხოლო როდესაც მოგვიანებით აფუძნებდნენ საკუთარ კომპანიებს, მათ უკვე იცოდნენ, რა არის საჭირო წარმატებისთვის. ესტონეთში არის ძლიერი ტალანტი და ასევე წარმატებული კომპანიების შესანიშნავი მაგალითები. ეს არის ზუსტად ის, რაც საქართველოს სჭირდება. საქართველოს დღეს სჭირდება მართლაც გლობალური მრავალმილიონიანი კომპანიის შექმნა და მასშტაბირება, რომელიც შექმნის პრეცედენტს. ეს ცოდნა შეძენს ბაზარს და ამავდროულად შეცვლის ხალხის განწყობას იმის შესახებ, თუ რა არის შესაძლებელი. რობინ, მე სრულიად ვეთანხმები თქვენ მოსაზრებას, რადგან ის რაზეც საუბრობთ, არის კარგი მაგალითის მიცემა და მეწარმეებს შორის ამ რწმენის ჩამოყალიბება, რომ მათაც შეუძლიათ იგივე და კიდევ უფრო საოცარი რამის გაკეთება და უფრო მეტის მიღწევა, ან თუნდაც იმავე დონეზე ყოფნა, როგორც დასავლურ ქვეყნებში. თქვენ ესტონეთს შეადარეთ რამდენიმე წუთის წინ და როდესაც საქართველოზე ვსაუბრობთ თქვენი მასშტაბური ხედვის და სხვადასხვა ქვეყანაში ინვესტირების გამოცდილების საფუძველზე, რომელი ქვეყნები შეუძლია გამოიყენოს საორიენტაციოდ საქართველომ, როდესაც ვსაუბრობთ ვენჩურული კაპიტალის ფონდების ეკოსისტემის შემდგომ განვითარებაზე?
არ ვფიქრობ, რომ აზრი ჰქონდეს საქართველოს შედარებას ამერიკასთან ან მსგავს დიდ ქვეყნებთან, რადგან დინამიკა ფუნდამენტურად განსხვავებულია და მოსახლეობის ზომა და საინვესტიციო ბაზარი საქართველოში, როგორც უკვე აღვნიშნე, ყოველთვის იქნება ძალიან პატარა. თავისთავად ის შეიძლება იყოს კარგი ადგილი ტესტირებისთვის, ზოგ შემთხვევაში შეიძლება იყოს კარგი ადგილი გუნდის შესაქმნელად, რადგან გაქვთ ძალიან ძლიერი სამეწარმეო და ტექნიკური ტალანტი. და სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ პარალელების გასავლებად შეიძლება კარგი იყოს ესტონეთი ან ისრაელი, სადაც არც ერთ ქვეყანას არ აქვს დიდი მასშტაბის ბაზარი, რათა შექმნას ვენჩურული ზომის 50 მილიონი $, და მეტი წლიური შემოსავლის მქონე კომპანია. თუმცა უნდა იყოს ტალანტის სიმრავლე და მნიშვნელოვანია გაიაზროთ ის, რომ მათ გაზრდას სჭირდება დრო, მაგრამ როდესაც შეიქმნება, დანარჩენი უკვე ძალიან სწრაფად ვითარდება. მიდიხარ ამერიკის შეერთებულ შტატებში და თითქმის ყველას აქვს სტარტაპი და იმის გამო, რომ ყველა ცდილობს ბიზნესის დაწყებას, მართლაც ხედავ ტალანტის სიუხვეს. ისინი იწყებენ ბიზნესს და აღიქვამენ ამას როგორც რეალურ კარიერულ ზრდას და შესაძლებლობას. როგორც თქვი, ეს ხდება მაშინ, როცა მიაღწევ წარმატებას, როდესაც დაამტკიცებ, რომ დიახ, შეგიძლია ფულის გამომუშავება. რა თქმა უნდა, შეგიძლია წახვიდე და იმუშაო დიდ ფინანსურ ინსტიტუტში ან მულტინაციონალურ კორპორაციაში, რომელიც ძალიან კარგად გადაგიხდის და იქნება უსაფრთხო სამსახური, რომელზედაც ალბათ შენი მშობლები გეუბნებიან, რომ უნდა აირჩიო, მაგრამ რეალურად უნდა წახვიდე და სადო რისკიანი რამის გაკეთება. რადგან თუ გამოვა და შეიძლება გამოვიდეს, გაცილებით უკეთესად იქნები. ეს ცოტა ქათმისა და კვერცხის ისტორიასავითაა და ვგულისხმობ, რომ თუ გინდა გლობალური კაპიტალის მოზიდვა, რაც აუცილებელია გარკვეულ დონემდე მასშტაბირებისთვის, გლობალური კაპიტალი ეძებს წარმატების შემთხვევებს და თუ ადრეულ ეტაპზე ხარ, არ გაქვს წარმატების შემთხვევები. ასეთ შემთხვევაში მიმართავ ადგილობრივ დაფინანსებას. ვფიქრობ, მრავალი გამოწვევის ფონზე შესაძლოა რამდენიმე წელი დასჭირდეს იმას, რომ უფრო მეტი ინვესტორი დაინტერესდეს და შეხედოს ვენჩურულ კაპიტალს საქართველოში როგორც აქტივების კლასს. ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა დაინტერესებულ მხარესთან, მთავრობასთან, ენჯელ ინვესტორების ქსელთან და ეს ფასდაუდებელია. ეს ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, როგორც ქვეყნისთვის, რადგან მომდევნო 10, 20, 30 წელიწადში ტექნოლოგიური ყევების დონე ეკონომიკის ყველა ასპექტში მხოლოდ გაიზრდება და თუ ავითარებ ადგილობრივ კომპანიებს, ისინი ვერ დააფინანსებენ ტექნოლოგიის ადგილობრივ განვითარებას. საბოლოოდ ქვეყანა რისკავს გადაიქცეს მხოლოდ ტექნოლოგიების მომხმარებლად და დამოკიდებული გახდეს იმ დიდ ქვეყნებზე, რომლებიც ავითარებენ მას. ვფიქრობ, ეს ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია და ნიშნავს, რომ საჭირო ადგილობრივი ინვესტორების მოზიდვა, რომლებიც ამ აქტივების კლასშია. არა ბინის აღიდლად, არამედ იმ ფულის კომპანიებში ინვესტირებისთვის. რობინ, ძალიან დიდი მადლობა ყოვლის მომცველი პასუხისთვის. ძალიან საინტერესო იყო ამის მოსმენა. ორიენტირებს რომ შევეხოთ, ესტონეთისა და ისრაელის გამოკვეთით ეს ქვეყნები არიან ორიენტირი საქართველოსთვის, არა მხოლოდ ტექნოლოგიებისა და ვენჩურული კაპიტალის მხრივ, არამედ მრავალ სფეროში. ასე რომ ვფიქრობ, ჩვენ მეტად უნდა შევისწავლოთ ამ ქვეყნების წარმატების მაგალითები და ვიპოვოთ მეტი სინერგია. ბოლო კითხვა, რადგან ცოტა დრო დაგვრჩა, არის ის, რომ ჩვენ გვესმის რამდენად მნიშვნელოვანია ვენჩურული კაპიტალი, მაგრამ თქვენი აზრით, თუ ეკოსისტემასა და ეკონომიკას მთლიანობაში შევხედავთ, რა შეუძლია უფრო განვითარებულმა ვენჩურულმა კაპიტალმა გააკეთოს ქვეყნისთვის, ამ შემთხვევაში საქართველოსთვის? ვფიქრობ, თუ დღევანდელ ეკონომიკას შევხედავთ, ვნახავთ საჩექმნა მან წარმატება ტურიზმის, ლოგისტიკის, ფინანსური სერვისების და სოფლის მეურნეობის გარშემო. ყველა ეს ინდუსტრია მუშაობს ფინანსური სერვისების მიმწოდებლებთან, ძირითადად TBC და საქართველოს ბანკთან, რომლებმაც შექმნეს ძალიან მაღალი სტანდარტი, რაც ვფიქრობ შესაძარისია გლობალურ დონეზე. მაგრამ თუ სხვა ინდუსტრიებს შევხედავთ, ისინი დღესაც კიდევ უფრო ოფლაინ არიან ვიდრე ონლაინ. ამ ინდუსტრიების ონლაინ გადმოყვანა თანამედროვე ტექნოლოგიური გადაწყვეტილებებით მეტად ჩართავს მათ რეგიონულ და გლობალურ ეკონომიკაში. ეს რეალურად ხდება ტრადიციულ აქტივებში ნებისმიერი სხვა ინვესტიციის შემთხვევაშიც. მაგალითად, თუ ლოგისტიკა შევხედავთ, ინვესტიციები აღმოსავლეთ-დასავლეთის გზებში ან ჩრდილოეთით ყაზბეგამდე ფანტასტიკურია, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია პროდუქტების საიმედოდ და სწრაფად გადასაადგილებლად, რაც ასევე ზრდის კავშირებს. ჩვენი ერთ-ერთი ინვესტიცია კარგონში, რომელიც არის ციფრული ტვირთგადამზიდავი აგენტი, რომელიც აკავშირებს დიდ კორპორაციებს საზღვრებს მიღმად. ტვირთის გამგზავნების, გადამზიდავებთან დაკავშირების პროცესის გაციფრულებით და მართავს მომსახურების სრულ ციკლს, რაც მეტად ეფექტურია ტვირთის გაგზავნისთვის. მათი პროდუქტების უფრო სწრაფად გადასაზიდად, ხოლო გადამზიდავებისთვის მეტი თანხის გამოსამუშავებლად. საბოლოო ჯამში ეს მარშრუტს უფრო მიმზიდველს ხდის მეტი ადამიანისთვის, რომ მათ თავიანთი პროდუქტი ქვეყნის გავლით გადაზიდონ. კვლავ გავიმეორებ, ამას აქვს კატალიზატორის ეფექტი ვენჩურულ ინვესტიციაზე. ვფიქრობ, ამ ერთი ინდუსტრიის ერთი მაგალითის მსგავსად, საქართველოში ყველა ინდუსტრია შეიძლება გაუმჯობესდეს, განვითარდეს და გაიზარდოს ტექნოლოგიური ინტეგრაციის და ტექნოლოგიის განვითარების მეშვეობით, რაც მოითხოვს ფულის ინვესტირებას დამფუძნებლებში, რომლებიც მზად არიან ეს გააკეთონ. ძალიან დიდი მადლობა ასეთი პერსპექტივის გაზიარებისთვის, რადგან რაც ახლა გავიგეთ არის ის, რომ ვენჩურული კაპიტალის განვითარება არ ნიშნავს მხოლოდ ვენჩურული კაპიტალის განვითარებას. გარდა ამისა, იგი ეხმარება ეკონომიკის ტრადიციული სექტორების გაძლიერებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. რობინ, ძალიან დიდი მადლობა დღეს ლონდონიდან ჩართვისთვის. თქვენი შეხედულებები ძალიან საინტერესო იყო და მადლობა გაზიარებისთვის. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა მადლობა გადაუხადო მარიამ ქოიავას, სავის მმართველ პარტნიორს,
არჩეულებრივი ინტერვიუსთვის, რომელიც მან გამართა რობინ ბატლერთან, Sturgeon Capital-ი და თქვენ კიდევ ერთხელ დარწმუნდებით, რომ ეს სწორედ ის ფონდია, რომელიც უკვე 3 ქართულ კომპანიაში ინვესტირებს საქართველოში და ამ საუბრის და მთელი რუბრიკის ჩანაწერს ბიზნესის 360 გრადუსით ნახავთ სულ რამდენიმე წუთში ჩვენს ვებგვერდზე. მადლობა მარიამ და წარმატებები. დიდი მადლობა არჩეულებრივი თარგმანისთვის ენჯი ჯორჯიას.